ანა ჯორჯაძე 19 წლის თბილისიდან. ძალიან ღმა ბავშვობიდან საშინლად კომპლექსიანი ვიყავი, აი შემაწუხებლად, რასაც ქვია. დღემდე ძალიან მაწუხებს ეგ ფაქტი, ვერ ვიტყვი, რომ 100%-ით გადავლახე ეს კომპლექსები და შიშები, მაგრამ რაღაც ძალა ვიპოვე საკუთარ თავში, რომ ეს შიშები და კომპლექსები ცოტა ხანს გვერდზე გადამეტო, რაღაც ჩემოდანში ჩამელაგებინა და ზანად გამეშვა. Ამ ჩემო კომპლექსებმაც განაპირობა ის, რომ დღესდღეობით მეგობრები შეიძლება ვთქვა, რომ საერთოდ არ მყავს. მხოლოდ ქართული არის პროექტი, რომელიც ფიქრობს საბოლოოდ დამეხმარება კომპლექსების საერთოდ ჯანდაბაში გაშვებაში და ვფიქრობ, რომ გუნდი, რომელთან მუშაობაც შეიძლება მომიწიოს, ჩემს ცხოვრებაში ძალიან დიდ ადგილს და როლს დაიკავებს, თუნდაც მეგობრობის სახით. გამარჯობა. ანასტასია ჯორჯაძე 19 წლის თბილისი. და უნდა შეგვისრულოთ, რომ იცოდე ჩემი გულის დარდები. მედი. რომ იცოდე ჩემი გულის დარდები. გეფიცები თურფა შეგიყვარდები. მეტი ხალისი მოგეცე. საზემსეა. ნუ გეყანაზე შენ. აი ესე მეტი, მეტი. შეცდომის ძირს ჩამოსული ზენახა. წავიდა მეტი. შაქრის გულო ბულბულისა ენახა. სიყვარულო ჩემი. მოკვდა. დინამიკა სად არის ახლა სიმღერაში? ეგლიცნუმ ჩხლე. წინ. დამიბრუნებარდები. წინ. რომ იცოდე ჩემი გულის დარდები. გეფიცები ტურფა შეგიყვარდები. მე უბრალოდ არ მესმის, ანერეთ შეიძლება დასაწყისი უფრო დინამიური იყოს სიმღერის, ვიდრე შუა ნაწილი ან ბოლო ნაწილი. როგორც წესი პირიქით არის ხოლმე, ხო? როდესაც სიმღერა იწყება, უფრო მეტი დინამიკა უნდა იყოს შუაში და შემდეგ უფრო მეტი დინამიკა უნდა იყოს ბოლოსკენ. კი. და შენ პირიქით გააკეთე ახლა. დასაწყისში ქონა კარგი დინამიკა, მერე შუაში საერთოდ ვოკალი და ბოლოსში ქონა იმაზე ნაკლები დინამიკა და დასაწყისში ქონდა. კარგით, რას ამბობ? აქედან გამომდინარე, მე ვთვლი, რომ ეს რო გააკეთო, ვთვლი, რომ სიმღერას ვერ უნდა გძნობდე. მე არას ვამბობ. მეც ვამბობ არას. მეც არას. მადლობა. დამატებით. ეს გამონათება და ჩაქრულობა რა არის? მითხარით, ვინმე? ციცი. ახალი სეთია. ციცი. ჩაქრი.